ეს აქცია ზუსტად 7 საათზე საქართველოს პარლამენტთან რუსთაველის გამზირზე კვლავ გამართება, თუმცა იქამდე 6 საათიდან სოლიდარობის ნიშნად ჟურნალისტები შეიკრიბებიან რესპუბლიკის მოედანზე და დაანონსებული არის მსვლელობაც. დედაქალაქში დაანონსებული აქციებიც შემოგვიერთდება ახლა. ხატია სამხარაძე, ხატია გისმენთ. აქციის დაწყებამდე 2 საათზე ნაკლები რჩება, თუმცა მიუხედავად ამისა, მოქალაქეები უკვე იკრიბებიან იმისთვის, რათა საკუთარი სათქმელი კიდევ ერთხელ ხმამაღლა დააფიქსირონ. მე აუცილებლად ვეტყვი მაყურებელს იმას, რომ დღესაც კი ძალიან ჭირს თქვა, მხედველობასთან დაკავშირებული პრობლემებიც გვაქვს, მათ შორის, რადგან აქ არის დაგუბებული და დაგროვილი წყალი, რომელსაც იყენებდნენ გუშინ სამართალდამცველები, ეგრეთ წოდებული სამართალდამცველები, როგორც უკვე უწოდეს მათ არაერთხელ, და აქედან გამომდინარე აქ გაჩერება არის ძალიან რთული. მე ხა ამ დეტალებთან დაკავშირებით ვახუშტი მენაბდესთან ვისაუბრებ. ვახუშტი, პირველ რიგში შევაფასოთ ის ვითარება, თქვენს პირბად ითხართ, იმიტომ რომ როგორც მაყურებელს ვთქვი, ცადე რომ მომეხსნა თვეთერამდე, მაგრამ მომიწია რომ ისო გამეკეთებინა, იმიტომ რომ მართლა ყელს და ცხვის წვავს საშილად ეს გუშინდელი და დღეს დილანდელი დარბევის ნაშთები, რაც შემორჩა რუსთაველის გამზირს. პირველი კითხვა, რომელიც მექნება თქვენთან, იმიტომ რომ თქვენ ხართ იურისტი და პროფესიული, გამოცდილებიდან გამომდინარე ალბათ კარგად შეაფასებთ ამ პროცესებს. გუშინ მთელი ღამის განმავლობაში დილამდე ძალადობდნენ მედიის წარმომადგენლებზე, მათ შორის ჩემზე და ჩემ ოპერატორზეც, აგრეთვე მძიმე მდგომარეობაში ჩვენი ჟურნალისტი გურამ როგავა, რომელსაც პირდაპირ ეთერში ფიზიკურად გაუსწორდნენ, და ფაქტია და ამის არაერთი დამადასტურებელი ვიდეო მასალაც არსებობს, რომ პირდაპირ სწორება იყვნენ მედიის წარმომადგენლები, თუმცა შერჩევითად კრიტიკული მედიის წარმომადგენლების მიმართ განსაკუთრებული აგრესიით ირჩეოდნენ. რას ნიშნავს ეს? რა ტიპის გზავნილია ხელისუფლების მხრიდან? და ფაქტია, რომ მიუხედავად არაერთი მოწოდების საქართველოს ოცნება უკან არიხევს. ან რასთან გვაქვს საქმე? მე სამწუხაროდ ვერ მოახერხე, რომ ყველა კადრი ვენახა, მაგრამ ნახე გურამის კადრი და აქედან მინდა მოვიკითხო ის, და სოლიდარობა გამოუცხადა და ყველა ჟურნალისტს, რომელიც გუშინ დაშავდა. ეს რაოდენობა ძალიან მაღალია და გასაგებია, ხელისუფლება ამით ცდილობს შიში დათესოს საზოგადოებაში, იმიტომ რომ მას ლეგიტიმაცია გამოსვლილია და მხოლოდ ძალაზე შეუძლია დააფუძნოს მართლობა. ამ ხალხს, ვინც გუშინ ბრძანება გასცა, ოღონდ ბრძანების გაცემის უფლება კი არა, ძალის გამოყენების უფლება კი არა, იმ კაბინეტში ყოფნის უფლებაც არა აქვს, იმიტომ რომ პარლამენტმა საკუთარი თავი კონსტიტუციის საწინააღმდეგო ცნო, არჩევნები მანიპულირებულია და ფარულობის დარღვევით ჩატარდა, ხელისუფლება არ ყოფს კონსტიტუციას, როდესაც ევროინტეგრაციაზე ამბობს უარს და აჩერებს იმ პროცესსაც ჩვენ ევროკავშირთან გვაქვს, და გუშინდელი მოქმედებებით მან საბოლოოდ წერტილი დაუსვა საკუთარ თავს. ეხლა ჩვენ ვიკრიბებით იმისთვის, რომ გავაპროტესტოთ ეს ყველაფერი და ჩვენი მოვითხოვოთ ჩვენი დარღვეული უფლებების აღდგენა. ეს არის ის, რისთვისაც ვიკრიბებით, და აქ მნიშვნელობა არ აქვს იმას, რომ საათზე არის აქცია დაანონსებული. ჩვენ 1 საათზე მეტია აქ მოვედით, 20 კი გავთავისუფლდით, 20 კი ცოტა სული მოვითქვით, და ძალიან ბევრი ადამიანი დაგხვდა და კიდე ბევრი ჩვენი მეგობარი, ჩვენი თანამოაზრე აქციამდე მოვა აქ. ბევრი ადამიანი სამსახურების მერე შემოგვიერთდება და მე ვფიქრობ, რომ სათანადო პასუხს მიიღებს ჩვენი ხელისუფლება, სწორად ქართული ოცნება, რომელიც იბრალებს, რომ არის ამ ქვეყნის ხელისუფლება. ძალიან დიდი მადლობა უსმენდით ვახუშტი მენაბდეს, თქვენ მოვისმენთ სამართლებრივი შეფასებაც იმ ყველაფრის, რაც გუშინ ღამით და დილით ხდებოდა დედაქალაქის მთავარ გამზირზე. ის აცხადებს, რომ ახლა ყველა ადამიანის პროტესტს ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა და ამიტომ ამბობს, რომ არ აქვს დროს მნიშვნელობა, როცა ადამიანი ფიქრობს, რომ კონკრეტული საკითხი არის გასაპროტესტებელი, ნებისმიერ დროს უნდა შეძლოს და თვითდინებით მოვიდეს დედაქალაქის მთავარ გამზირზე თუ სხვა ნებისმიერ ადგილზე. აქ ასევე მარშით გამოემართნენ სტუდენტები, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე იყო სასტარტო ლოკაცია და საბოლოოდ ისინი გაჩერდნენ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ისინი აცხადებენ, რომ დატოვეს აუდიტორიები, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც ქვეყანას სჭირდება ბრძოლა, ახლა არ არის აუდიტორიაში ჯდომის დრო, ამიტომ თანატოლებსაც, თანამებრძოლებსაც და ყველა ადამიანს მოუწოდებენ, რომ დღეს და შემდეგ დღეებშიც აუცილებლად დადგნენ იქ, სადაც იდგება ქართველი ხალხი საქართველოს ევროპული მომავლის დასაცავად.
თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებმა სპონტანურად გადავწყვიტეთ, რომ დაგვეგეგმა მარში, რათა ჩვენი ხმა კიდევ ერთხელ ხმამაღლა გაეგო ყველას ჩვენი პროტესტი. როგორც უკვე იცით, გუშინ თვითმარქვია მთავრობის, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელმა ბატონ მაკავაღიძემ ოფიციალურად შეწყვიტა საქართველოს ევროინტეგრაცია და გამოაცხადა რუსეთიზაცია. ჩვენ აუცილებლად გავაპროტესტებთ ამას ბოლომდე. სტუდენტებს, რა თქმა უნდა, გვინდა ევროპა. ეს კიდევაც გამოჩნდა ჩვენს მარშზე და გუშინდელი დღე ამის ნათელი მაგალითია, თუ რომელ გზას ადგას ქართველი ერი ზოგადად და რას ითხოვს ქართველი ერი. ქართველი ერი, რა თქმა უნდა, ითხოვს ევროკავშირს, ლოდინისტრო არ არის, უნდა ვიმოქმედოთ, უნდა ვიბრძოლოთ და რა თქმა უნდა, ეს ბრძოლა გამოიღებს შედეგს და ჩვენ გავიმარჯვებთ. ეს არის ის დრო, როდესაც მართლა ყველა უნდა გავერთიანდეთ და ყველა უნდა გამოვიდეთ და დავანახოთ ფაქტობრივ ჭალებს ამ რუსულ მთავრობას, რომ ჩვენ არ გვინდა ესეთი რეჟიმი და გვინდა ევროპა. სტუდენტები გაგვაბრაზა პირველ რიგში იმან, რომ ჯერ ეს ერთი მე თესეუს სტუდენტი ვარ და საუნივერსიტეტო ეზო ფაქტობრივად გამოიყენეს სპეცრაზმის დასამალად. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას, ვაგრძელებთ საკუთარი აზრის გამოხატვას და ვაგრძელებთ ხალხისთვის დანახებას, რომ არ უნდა გაჩუმდნენ და არ უნდა ისხდნენ სახლში, რადგანაც ეს არის ყველაზე რთული პერიოდი და ამას თუ გადავლახავთ, მე უკვე მართლა ნათელი მომავლისთვისაც მომავალზე შეგვიძლია ვიფიქროთ. დღეს საღამო 19 საათზე დედაქალაქის მთავარი გამზირი კვლავ იქნება მოვლენების მთავარი ეპიცენტრი. ახლა აქციის დაწყებამდე 2 საათზე ნაკლები რჩება, თუმცა მიუხედავად ამისა, ამ ადგილზე, ამ ისტორიულ ადგილზე უკვე იკრიბებიან მოქალაქეები და ამბობენ, რომ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. დროს, როცა ფიქრობენ, რომ რაღაც არის გასაპროტესტებელი, ისინი თვითკინებით უნდა მოვიდნენ და გააპროტესტონ მით უფრო ქართული ოცნების გარუსება. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ გუშინ მთელი ღამის განმავლობაში, მაშინ როდესაც წყლის ჭავლის გამოყენებით არბევდნენ და შლიდნენ მშვიდობიან მოქალაქეებს, ამ წყალში იყო რეული წიწაკის სპრეი, რომელიც აქ არის დაგუბებული და აქედან გამომდინარე ამ ადგილზე მუშაობა ახლაც კირთულია, განსაკუთრებით სუნთქვა გვიჭირს, თუმცა მიუხედავად ამისა, დღეს საღამოს 19 საათზე მედიის წარმომადგენლები, საზოგადოების წარმომადგენლები, ყველა ის ადამიანი, ვინც პროფესიულ მოვალეობას შევასრულებთ, თუ ვინც მოვა აქ საკუთარი ხმამაღალი სიტყვის სათქმელად, მაინც შევიკრიბებით, მაინც იქნებიან აქ მოქალაქეები და იყვიან საკუთარ სათქმელს ხმამაღლა იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელია ქართული ოცნება არის პრორუსი, თუმცა ქართული ხალხი საქართველო არის პროევროპული და ამას ვერასოდეს ვერაფერი შეცვლის.